ჩვილები და ბავშვები ხშირად დაავადებების ყველაზე დიდი რისკის ქვეშ არიან, რადგან მათი იმუნური სისტემა ჯერ სულად ჩამოყალიბებული არ არის და მათ ორგანიზმს ნაკლებად შეუძლია ინფექციებთან ბრძოლა. ამიტომაც ბავშვების ვაქცინაცია ჩვილობიდანვე იწყება, სანამ სიცოცხლისათვის საშიშ დაავადებებთან ექნებათ შეხება. იმუნიზაციის ეროვნულ კალენდარში ასახულია, რომელ ასაკში უნდა გაიკეთონ სხვადასხვა ვაქცინები ბავშვებმა, რათა სრულად იყვნენ დაცულები და თავიდან იქნას აცილებული დაავადება და მისი შემდგომი გართულობების რისკი. ყოველ წელს მილიონობით ბავშვი იკეთებს სხვადასხვა ვაქცინას და აგრძელებს ჯანსაღ და სრულფასოვან ცხოვრებას.